მოგესალმებით, მე ჟურნალისტი ნათია სონღუაშვილი ვარ, გამოშვებაში ნახავთ. პრემიერ-მინისტრი ბრიუსელში არა შეხვედრები აქვს დაგეგმილი ირაკლი ღარიბაშვილს, დეტალები რამდენიმე წუთში. აზოვსტალიდან ევაკუაცია დაიწყო, ომის 83 დღე ქრონიკაში. Am წუთებში პარტია ქართული ოცნების ცენტრალურ ოფისში განცხადება კეთდება პირდაპირ ეთერში გთავაზობთ ბრიფინგს. მოგესალმებით. პირველში გვინდა აღვნიშნოთ რომ საერთოდ არ გეგმავდით ტელეკომპანია რუსთავი ორისთვის ფინანსური ზიანის მიყენების სასამართლო საქმის გარშემო რაიმე საგანგებო განცხადების გაკეთებას. Კონკრეტულმა ადამიანებმა ჩაიდინეს კონკრეტული დანაშაული და მათ კანონის შესაბამისად შეეფარდათ საშველი სასამართლოს ხრიდან. Მხოლოდ ის ფაქტი, რომ გვარამიას და დამინეს წინა ხელისუფლების მაღალჩინოსნები არიან და ამჟამად ოპოზიციურ პოლიტიკურ საქმიანობას აწარმოებენ, ფიქრობთ, არ იძლევა საფუძველს მედიის წინააღმდეგ ჩადენილ დანაშაულში მათი მხილების ფაქტს პოლიტიკური განცხადებით გამოეხმაუროთ. Იმ თავითვე აღნიშნავთ, რომ გვარამიას და დამინეს მიმართ დამდგარ განაჩენზე არც ახლავ გეგმავთ საუბარს. Ყურადღება გვინდა გავამახვილოთ მხოლოდ იმ ისტერიულ კამპანიაზე, რომელიც ერთმნიშვნელოვნად მართსაჯულების პოლიტიზების მცდელობად უნდა შეფასდეს. Ვიდრე ამ მცდელობას შევაფასებდეთ, მინდა გაგახსენოთ ციტატა 20-ე მეტი ეგრეთ წოდებული არასამთავრობო ორგანიზაციის განცხადებიდან სასამართლოს გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით. Ციტატა. Როგორც სასამართლო პროცესის მიმდინარეობა, ასევე საბოლოოდ მიღებული შედეგი არ შეესაბამება სამართლიანი სასამართლოს მიერ მიღებული გადაწყვეტილების მოთხოვნებს და კიდევ უფრო მყარ სხდის ჩვენს ეჭვებს გადაწყვეტილების მიღების პროცესში ხელისუფლების უხეში ჩარევის შესახებ. ხაზგასმით აღნიშნავთ, რომ მიღებული გადაწყვეტილება აზიანებს საქართველოს სამომავლო დემოკრატიული განვითარების პერსპექტივას, ზღუდავს მედიის თავისუფლებასა და პლურალისტურ მედია გარემოს და საფრთხეს უქმნის ქვეყნის ევროატლანტიკური ინტეგრაციის პროცესს. Ეს არის ციტატა სასამართლოს არა გუშინდელი განაჩენის, არამედ 2017 წლის გადაწყვეტილების შესახებ. Მაშინაც 5 წლის წინ ნაციონალური მოძრაობა, მასთან დაკავშირებული NGO-ები, მაშინდელი პრეზიდენტი, მაშინდელი სახალხო დამცველი და მათი უცხოელი ლობისტები აწარმოებდნენ ისტერიულ სიცრუეზე და ფეიკზე დაფუძნებულ კამპანიას რუსთავი ორის საქმესთან დაკავშირებით. Ეს სიცრუე და ფეიკი სტრასბურგის ადამიანის უფლებათა ევროპულმა სასამართლომ 2 წელიწადში ამხილა. Მიუხედავად იმისა, რომ ნაციონალურმა მოძრაობამ ხელისუფლებაში ყოფნის პერიოდში რუსთავი ორი სრულიად ყაჩაღურად მთელი საზოგადოების თვალწინ მიიტაცა, ეს პარტია და მისი პარტნიორები თუ ლობისტები უტიფრად და ურცხვად ამტკიცებდნენ, რომ სასამართლომ ტელეკომპანია კანონიერ მფლობელს უსამართლოდ დაუბრუნა. Ანალოგიური უტიფარი და ურცხვი კამპანიის მომსწრეა საზოგადოება სამწუხაროდ დღესაც. Შეგახსენებთ, რომ ქრონოლოგიურად სწორედ რუსთავი ორის საქმეს უკავშირდება კამპანიის დაწყება ქართული მართსაჯულების წინააღმდეგაც, რომელიც საბჭოური პროპაგანდის მეთოდების გამოყენებით და იალიყების მიწებებით დღემდე წარმოებს. გუშინდელი სასამართლო განაჩენის დეტალებზე საერთოდ არ გსურს საუბარი. Ყურადღებას გამომახვილებთ საქმის მხოლოდ ერთ გარემოებაზე. Ნაციონალური მოძრაობის ფსევდო იურისტები განაჩენის აბსურდულობას ამტკიცებენ იმ ფაქტზე მითითებით, რომ გვარამიას ტელეკომპანიის ძარცვა მის მაშინდელ მფლობელებთან შეთანხმებული ჰქონდა. Ეს არის სრულიად უსსური არგუმენტი. Როდესაც ტელეკომპანიის უკანონო მფლობელები და გენერალური დირექტორი კანონიერი მფლობელისთვის დასაბრუნებელი ტელეკომპანიის ძარცვაზე თანხდებიან, ეს გენერალურ დირექტორს პასუხისმგებლობისგან ბუნებრივია ვერ გაათავისუფლებს. Კიდევ ერთი ციტატა ახლა უკვე სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილებიდან სანდრო გირგვლიანის საქმეზე. Სასამართლო გაოგნებულია იმ შეთანხმებული ქმედებებით, რომლითაც ხელისუფლების სხვადასხვა შტოები მოქმედებდნენ, რათა ამ საშინე კვლობის საქმეზე მართსაჯულება არ აღსრულებულიყო. ეს ადამიანები უსამართლობის გარშემო კოორდინაციით ადრე ხელისუფლებაში ყოფნის დროს თუ გვაოგნებდნენ, ახლა ისინი ოპოზიციის რიგებიდან გვაოგნებენ. Მართლაც გამოოგნებელია შეთანხმებული ქმედებები, რომლითაც ნაციონალური მოძრაობა და მისი სატელიტი პარტიები, მისივე კუთვნილი მედია საშუალებები, NGO-ები, სახალხო დამცველები და უცხოელი ლობისტები მოქმედებდნენ და მოქმედებენ, რათა არახსულებულიყო მართსაჯულება ნაციონალური მოძრაობის მიერ რუსთავი ორის მიტაცების საქმეზე. Რათა არახსულდეს მართსაჯულება მიხეილ სააკაშვილის მიმართ სანდრო გერგვლიანის, ვალერი გელაშვილის, 7 ნოემბრის ტელეკომპანია იმედის და კორუფციის საქმეებზე. Რათა არახსულდეს მართსაჯულება ნიკა გვარამიას მიმართ რუსთავი ორის ძარცვის საქმეზე. Შეგახსენებთ, რომ 2017 წლის ისტერიული კამპანიის ფონზე სტრასბურგის სასამართლომ გამოიყენა დროებითი ზომა,
Itas telecompania Rustav Ioris canonieri mphlobelis sakutrebashi dabruneba 2 წლით შეჩერდა. Am გადაწყვეტილებამ გვარამიას მისცეს შესაძლებლობა ტელეკომპანია კიდევ რამდენიმე მილიონით გაიძარცო. Amit radicalurma opoziția, mașindelma prezidentma, mașindelma sahalho damțulma, NGO-ma da uțholma lobistema, Strasburgul sa samartlo uherhum gomariobași, ceagenis. Tumca sa samartlo sistem de bodiși, arabis, uhtia. Recordul cu iagnișne, toreta schrametza, Strasburgul sa samartlo, srulia da dastura, srulia da dastura, cartul sa samartlo, scadat cu delebis, marțu miereba, ritațima națională mozrobisa da, misi partnere bisa da lobiste bismier, țarmoibuli campania, gașișla, teisini sitrueși. Am xila. Tom să amis chem de cum at bodișii armă uchtiat, uzenaiesi să samotos tchram osamartlistuș. Agrete pirolita meori instanțis, otchim osamartlistuș, romlim să zoricelis manzilze, zimeșe uratxopas agenepten. Și găxse neptrom guarami ascridan, osamartle thamaz otmelizis samartxcuno bulingi, Strasburgi să samotom sagangebot dagmo. Samtso xarot nacional mozrobas mis satelitebs NGO-ebs margulashvos da uchqel lobistebs 2019 tsels bodishi ar moqhdiat arts kartuli sazgodoebistvis imis gamo rom sruliad urtsqi utipar sitsrueze agebuli kampania akadres akhlagi zustad igive adamianebi atsarmoeben akhal isterul kampanias imisatvis rom Rustav Ioris kanonierman mphlobelma kutrnili 7 milioni verts akhla daibrunos. Ეს კამპანია ერთმნიშვნელოვნად უნდა შეფასდეს, როგორც სასამართლოზე ზეწოლის ცდელობა, რომელიც პოლიტიკური მოტივით არის ნაკარნახევი. Შეგახსენებთ, რომ ჯერ კიდევ წინა სასამართლო განხილვა სისხლის სამართლის საქმეზე აპელაციისა და კასაციის წესით, აგრეთვე სამოქალაქო დავა, რომლის საფუძველზეც ტელეკომპანია Rustav Ioris-მა უკანონო წართმეული 7 მილიონი უნდა დაიბრუნოს. Bunăbriuia nebismier politicurat motivrebul isteria, sta mosamahlebis bulnix, mat samomolo, gadați codele bebse, gargoli gavlenas, gavlenis mohtena și uzli. Și să bami sa tam bulnix, satanado, asohe, unda, gaeces. Olam zalian gargatici, sramole nebi vitarde boda telecompania Rustav Ioris Garșemo, gasulic lebis canulobaș. Telecompania cer canonier plobes sartues, șemde giroța mihtunen rom, sa samato masusatu, canonier plobes tau brunebda, gadzarțues, და Strasburgi სასამართლოს გადაწყვეტილების გამოქვეყნების შემდეგ კანონიერ ფლობელს გაძარცვული უკან მიუგდეს. Ეს არის ფაქტი, რომლის სამართლებრივი წესი დადასტურება მხოლოდ მათთვის შეიძლება იყოს მიუღებელი, ვისაც ამ საქმის მიმართ მანკიერი სუბიექტური პოლიტიკური ინტერესი აქვს. Ეს ადამიანები არიან ბაკურიანის ცნობილი შეხვედრის მონაწილეები, ახალი შულავერის კომიტეტი, ომისა და ღალატის პარტია, რომლისთვისაც უსამართლობა, ტელევიზიების იმიტაცია და სასამართლოზე ზეწოლა მიღებული პრაქტიკაა. Ნაციონალური მოძრაობა, მისი სატელიტი პარტიები, მისი კუთვნილი მედია საშუალებები, NGO-ები და უცხოელი ლობისტები ხმაშეწყობილად მოქმედებენ სამართლის უზენაესობის, მართსაჯულების, სახელმწიფო ინსტიტუტებისა და მედია საშუალებების წინააღმდეგ. Rata samomalot politicuri țarmatebis tundas teoriuli șanse șeinarčunon. Ჩვენ ამ ადამიანებს ვერც სამართლის ახსულების შეჩერების, ვერც ტელეკომპანიების ძარცვისა და ვერც სასამართლოზე ზეწოლის უფლებას ვერ მივცემთ. Ბოლოს უსათუოდ უნდა გამოეხმაროთ იმ ადამიანებს, რომლებიც ცდილობენ ტოლობის ნიშანი დასვან გვარამიას არდასჭასა და საქართველოს ევროპულ პერსპექტივას შორის. Მათ პასუხად მკაფიოდ უნდა ითქვას, რომ ევროკავშირი არ არის კორუფცია, ძარცვა და უსამართლობა. Aramet Eurocavșirii s-au retsamartlis uzenaesoba da korupciisgan tavisupali sazogadoeba. Shesabamisat, s-au ret naționalurii mozroba, NGO-ebi, guaramia da mati uchqveli lobistebi, arian tavisi arsit anti-Eurocavșirii. Samartlis uzenaesobis gareshe ki chven evropuli ojakhis tsevrebi verts ise da verts ase ver gavxtebit. Shesabamisat, samartlebrivi sakhmetsipos printsipis dasatsavat, rats ert-erti umtavresi evropuli ghirebuleba, chveni khelisupleba qvelapers gaagetebs. Didi madloba. Da, zustat igive განცხადებმა სამწუხაროდ. Მათ შორის ეს ხო საელჩოების განცხადებებიც, ეს არის ძალიან სამწუხარო. Მისა გვარამია საშუალება რამდენიმე მილიონი დამატებით გაეძარცვა Rustav Ioris.
Chesat cu aici igive sahese. Radga sami suka miarvici. Magram esaris pakti, esaris mocemuloba. Miarvici. Ratom sheizleba. Ratom a naționale psaha magis resurse condet. Am ispune privi aravis aravis era. Es asacielo. Atkonda esaris. Esaris aliam zime. Rodesat. Am campaniaci. Romazet chungok saubari. Chartulia, samzohorot, eskans hadebat. Miarul si șele, ba amisukanit găsit romara, sora dar este informire bule, șeguitul iată uito, tamisimedi, tumca arvici. Miarul si radga samisukan, magram paktiari serti. Romore tașud mecos, im campania și chartulia, cu nuțholi, lobiste, biste, aramarto, samzohorot, tamisimig maciho, chartuloba, tak edar hlogai miore, promachoris, am gans hadebat, si gibe salce, bis gans hadebat, sașoliba misa, ore tașud mecos, guaramia, ore tașud mec hramet lepsi, tamatebit, canegzo, rustavioris, zarcoa. Chesat scheda, samzohorot, igive, srațaris, zalian, zime, ta samzohorot, Mole, narat, când am făcut argo, am făcut iluzia, am făcut maștabis coordinația, am făcut cilev, spune prima mea, am făcut arvitvit, magram, aristalia, am făcut molena, rasat, cirdeba, constatația, aris pactis constatația, și paseba și ce am făcut prima mea, magram, palas, mă uit odept. Arga imioron igive, rasca agate, sorieta și dumnezeu, roca, guaramias, mises, tamatebit, ramdenimi milionit, rustavioris, gazarcui, sașoleba, ta practicat gauaduiles, mas, im dana șauli șadena, romelțico, mimartuli, media sașolebi, stengli companii sinapu. Usmendit Irakli Kobakhidzes. Premier-ministri samușau vizitit Brusselshi imqopeba mtavrobis metaur shekhvedrebi Evropul Sabchoshi, Evrokomisiashi, Evroparlamentsa da NATOshi aks dagegmili. Mtavari tema Sakartvelos Evropuli da Euroatlantikuri integratsiis dghis tsesrigia, aseve mkharebi Evrokomisiis kitvartan dakavshirebul sakitkhebs da regionshi usaptkhoebis kutkhit arsebuli vitarebas ganikhilaben. Vizitis pirvel dghes premieri Evropuli Sabchosa da Evroparlamentis prezidentebs shekhvdeba. Sakartvelos ori mtavari sagareo prioriteti aks, es aris Evropul da Euroatlantikuri integratsia, shesebamisat Sakartvelos premier-ministris samushao vizitis parglebshi Brusselshi, NATO-s shtabinashi generalum divantan shekhvedrats ikneba zalyan mishnolovani natsili am vizitis, romolsats ikneba ratkma unda damatebiti impulsebi chveni sagareo politikis am zalyan mishnolovani natsilis mimartulebit. Eurocomisia, Eurocavșirii Sabchos, Ucrainii, Sakartvelos da Moldovis mier, shevsebuli kitvari, shepaseba zalian male tsarudgens, amis shesakheb Eurocavșirii umaglesma tsarmadgenelma Josep Borrellma, Brusselshi gamartul preskonferenciaze ganatskhada. Misi tkmit procedura, romelsats tslebi shirdeba Ucrainis krizis mat daachkara. Eurocomisia stavlops Ucrainii, Sakartvelos da Moldovis ganatskhats da male. Chveni standardebit zalian male tsarudgens Sabchos tavis shepasebas. Me vambob strafat, radgan amgvar procedurebs tslebi shirdeba. Pirveli ori nabidji, kitvaris tsardgena, pasukhis gatsema da mati shesavla Eurocomisiis mosazrebis tsarsadgenat Ukrainis shemtkhovashi sinatlis sichkarit khdeba. Sva protsesebtan shedarebit. Americii სახელმწიფო დეპარტამენტის მრჩეველი საქართველოს ოფიციალური ვიზიტით ეწვევა. Დერეკ ჩოლეტი შეხვედრებს ორი დღის განმავლობაში გამართავს ის მთავრობის წევრებს, ოპოზიციასა და სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლებს შეხვდება. ვიზიტის ფარგლებში მხარეები ოკუპაციაზე უკრაინაში მიმდინარე ომსა და საქართველოს ევროპულ მისწრაფებაზე იმშელებენ. Ხანგრძლივი მოლაპარაკებების შედეგად აზოვსტალიდან მებრძოლების ევაკუაცია დაიწყო. 264, მათ შორის 53 მძიმე დაჭრილი მებრძოლი უკვე გამოიყვანეს, თუმცა ისინი ჯერ რუსეთის მიერ კონტროლირებად ტერიტორიაზე იმყოფებიან. კიევი მათ დასაბრუნებლად ყვეთა გაცვლის პროცედურას გეგმავს. Პარალელურად ოკუპანტების იერიში გრძელდება დაიბომბა დონეცკის, ლუგანსკისა და ოდესის ოლქები. აფეთქება მოხდა ლვოვშიც. Რამდენიმე თვიანი ალყი სისტემატური ცეცხლისა და ხანგრძლივი მოლაპარაკებების შემდეგ ომის 82 დღის ბოლოს აზოვსტალის ქარხნიდან უკრაინელი სამხედროების ევაკუაცია დაიწყო.
ore 64 azoveli kombinatis teritoriidan gaiqvanes 53 mzimet dajrili samkhedro Novoazovskshi mdebare samedicino datsesebulebashi 211 mebrzoli ki humanitaruli delefrit Olinevkashi gadaiqvanes Novoazovskis da Olinevkats Donetskis olkhis khalakhebia da orive matgani Rusetis mier kontrolirebat teritoriaze mdebareobs ukrainuli mkharis tsnobit mat sakhlebshi dasabrunneblat gatsulis procedura chatardeba. Combinatis teritoriaze Mariupolis damțolebis nazili Jerisevrs cheba, mat gadasarchenat ghonisdziebebi gzaldeba sagangebo mimartva gaavrtsela Azovis legionis metaurma. Misi tkmit Mariupolis damțolebi umaglesi samkhedro metauris gadaçqotelebas asruleben da ukraineli khalkhis mkhardeçeris imedi akt. Mariupolis damțoleba brzanebashi asules. Qvela sirtulis miuxedavat 82 dghis ganmolobashi moçinaaqdegis upirates zalebs izidavdnen da ukrainis armias gadaçgupebis meti piratis shemadgelobis momzadebis da Partnerii cu care bizgan meti şeiera care bizmeghe bizașoale pamistes. Versertii şeiera care baveri mușaibs profesionalurat mumza de bolis samhedroe bizgareşe. Ratzma tarmeis olaze girebul elemente badacceps. Sistos clișe narciude bizm biznit Mariupolism teli garnizonia srulebs omaglesis samhedro metaure bizdam tkitse bulgadat scotelebas ta ukraineli khalkhis mkhardaçeris imediaqs. Mariupolis damțolebi gmirebat moixsenia Ucrainis prezidentma da imedi gametkva rom mati sicoțxlis shenarchuneba shesadzlebeli ikneba. Ukraineli gmirebi Ukrainas socxlebis sjirdeba, ganatsxada Volodymyr Zelenskim khamit gavrtselebuli traditsiuli mimartvisas. Ari qo martivi dghe, tumtsa dghes es mimartulia imisken rom davitsvat kveqana da chveni khalkhi. Ra shexeba Mariupolshi arsebul situatsias Ukraineli samkhedroebis Ukrainis sheeraghebuli dzalebis dazvervis aseve momlaparakebedi jgupis tsiteli jris saertashoriso komitetisa da gaelos dakhmarebit gvaqs imedi rom ჩვენი ბიჭების სიცოცხლის შენარჩუნება შესაძლებელი იქნება. Მათ შორის არიან დაჭრილები, რომლებსაც სჭირდებათ დახმარება. Მინდა ხაზი გავუსვა, უკრაინელი გმირები უკრაინას ცოცხლების სჭირდება. ეს ჩვენი პრინციპია. ფიქრობ ამ სიტყვებს ყველა ადეკვატური ადამიანი გაიგებს. Მარიუპოლის დამცველთა გადარჩენის ოპერაცია უკრაინელი სამხედროების და მზვერავების მიერ დაწყებულია. ჩვენი ბიჭების სახლში დასაბრუნებლად მუშაობა გრძელდება და ეს ამუშაო დელიკატურობას და დროს მოითხოვს. უკრაინის შეერაღებული ძალები იგერიებენ მუდმივ თავდასხმებს იმ ადგილებში, სადაც რუსეთი ჯერ კიდევ წინსვლას ცდილობს. სევერო-დონეცკი და დონბასის სხვა ქალაქები ოკუპანტების მთავარ სამიზნეებად რჩება. ჩვენ ხალხისა და ჩვენი მიწის დასაცავად ყველაფერს ვაკეთებთ. Omis 93 დღეს დონეცკისა და ლუგანსკის ტერიტორიები რუსეთის მთავარ სამიზნეებად რჩება. უკრაინის გაერთიანებული ძალების შტაბის ცნობით, დონეცკისა და ლუგანსკის რეგიონებში რუსული დაბომბვის შედეგად 20 მშვიდობიანი მოქალაქე, მათ შორის ერთი ბავშვი დაიღუპა. ცეცხლი რეგიონის 25 დასახლებას გაუხნეს, მათ შორისაა 42 საცხოვრებელი კორპუსი და სკოლა. Საოკუპაციო ძალების მხრიდან თავდასხმები გრძელდება ქვეყნის დასავლეთ ტერიტორიებზეც. Საავიაციო იერიში განხორციელდა ოდესის ოლქში. Რუსულმა ძალებმა უკრაინის დასავლეთ ნაწილში, პოლონეთის საზღვრიდან დაახლოებით 15 კილომეტრში მდებარე სამხედრო ბაზაზე სარაკეტო თავდასხმა განახორციელეს. გვიაღამით აფეთქება მოხდა ლვოვშიც. Ucrainistul მხარდაჭერის რუსეთზე კი ზეწოლის გაძლიერებაზე ვაშინგტონში შტატების პრეზიდენტმა და საბერძნეთის პრემიერ-მინისტრმა იმსჯელეს. Ლიდერები აცხადებენ, რომ შტატები და საბერძნეთი ერთად იბრძოდნენ ომებში და იქნებიან ერთიანი იმ გამოწვევის წინაშეც, რომლის პირისპირაც მსოფლიო უკრაინაში რუსეთის შეჭრის შემდეგ აღმოჩნდა. უშედეგოდ დასრულდა ევროკავშირის საგარეო საქმეთა მინისტრების მხრიდან რუსეთის წინააღმდეგ სანქციების მეექვსე პაკეტზე მსჯელობა. გაერთიანების ლიდერები რუსული ნავთობის აკრძალვაზე ვერ შეთანხმდნენ. Შეთანხმების მიღწევის მცდელობა არც კი იყო დღის წესრიგში, რადგან ვიცოდით, რომ ეს შეუძლებელი იყო, მაგრამ გვქონდა ძალიან კონსტრუქციული დისკუსია იმ მიზეზების შესახებ, რის გამოც ზოგიერთი წევრი ქვეყანა თავსიქავებს არამხოლოდ ნავთობის აკრძალვის, არამედ სანქციების პაკეტის სხვა ელემენტების შესახებ. Კვეთრი პოზიცია რუსული აგრესიის საპასუხო დააფიქსირა კანის კინოფესტივალმა. 75-მე ცერემონიაზე, რომელიც დღეს უნდა გაიხსნას, რუსული ფილმების ჩვენება და რუსული დელეგაციის დასწრება აიკრძალა. ორგანიზატორთა გადაწყვეტილებით ნაჩვენები იქნება მხოლოდ სურათი ჯაიკოვსკის ცოლი, რომელიც რუსეთიდან გაქცეული რეჟისორის კირილ სერებრიანიკოვის მიერაა გადაღებული და რომელიც უკრაინის მიმართ რუსულ აგრესიას ღიადგმობს. ფესტივალის ორგანიზატორები აცხადებენ, რომ უპირობო მხარდაჭერას უცხადებენ უკრაინელ ხალხს და მათ წარმომადგენლებს. Შვედეთისა და ფინეთის ნატოში გაწევრიანების წინააღმდეგია თურქეთი. რეჯეპ თაიპ ერდოღანი შვედეთისა და ფინეთის წარმომადგენლების თურქეთში დაგეგმილ ვიზიტსაც გამოეხმაურა და აღნიშნა, რომ ისინი სასურველი სტუმრები არ იქნებიან. სიტყვით გამოსვლისას პრეზიდენტმა შვედეთი ტერორისტული ორგანიზაციების მხარდაჭერაში დაადანაშაულა.
Turcăci modian, ჩვენს დასარწმუნებლად modian, ma patiet magram tavs nu daiglian, uperoles hovlisa, ჩვენ არ ვეტყვით NATO-ში გაწევრიანებაზე კის მათ, ვინც თურქეთს სანქციებს უწესებს, რადგან მაშინ NATO აღარ იქნება უსაფრთხოების ორგანიზაცია და გახდება ტერორისტული ორგანიზაციების წარმომადგენლების კონცენტრაციის ადგილი. Ამ ქვეყნებიდან არც ერთს აქვს მკაფიო, ღია დამოკიდებულება ტერორისტული ორგანიზაციების მიმართ, როგორ შეგვიძლია მათი ნდობა. Mukara შეურაცხყოფა და ჟურნალისტურ საქმიანობაში ხელის შეშლა სახალხო დამცველის კომპეტენცია აღარ არის, როდესაც საქმე ტელეკომპანია იმედს ეხება. Ნინო ლომჯარია თქვა, რომ მისი მანდატი გუშინდელ ინციდენტზე არ ვრცელდება. Ნიკა გვარამიას მხარდამჭერებმა ტელეკომპანია იმედის გადამღებ ჯგუფს სასამართლოს განაჩენის გამოცხადების შემდეგ პირდაპირი ეთერი ჩაუშალეს, იყო მუქარაც, მოგვიანებით კი ჟურნალისტმა ეკა კვესიტაძემ სოციალური ქსელით ანალოგიური ქმედებისკენ სხვა ადამიანებსაც მოუწოდა. Სახალხო დამცველი იცავს იმ ადამიანებს, რომლის გამოხატვის თავისუფლებაც იზღუდება სახელმწიფოს მიერ. Რაც შეეხება ჟურნალისტური საქმიანობაში ჩარევას, თუ თქვენ მიგაჩნიათ, რომ ეს იყო სისხლის სამართლის დანაშაული და სახეზიარი დანაშაულის ნიშნები, ფიქრობ, რომ შეგიძლიათ მიმართოთ ახალი საგამოძიებო სამსახური შეიქმნა, რომელსაც პროკურატურამ რისგან ეს ფუნქციები გადაეცა. Იმ შემთხვევაში, თუ სახელმწიფოს მხრიდან არ იყო ჩადენილი ეს ხელის შეშლა და დანაშაული, სახალხო დამცველს ამბობთ, რომ არანაირი ბერკეტი არ გააჩნია? Tu სახელმწიფოს ხვიდან არ არის ჩადენილი ხელშეშლა, tu ეს აღწევს დანაშაულის ნიშნებს, გამოძიება უნდა დაიწყოს, tu არ აღწევს დანაშაულის ნიშნებს და არის უბრალოდ ეთიკის საკითხი, ეს არის ეთიკის რეგულირების სფერო. ჟურნალისტური საქმიანობის ხელშეშლა, ეს არის სისხლის სამართლის დანაშაული. ხელშეშლის ფაქტი ვიგულის მქონდა, არა სისხლის სამართლის დანაშაული. თქვენ როგორ ფიქრობთ, დღეს ხელშეშლის ფაქტი არ ყოფილა? ჩემი მანდატის ფარგლებში ეს ქმედება არ ექცევა. Მე ვერ დავინახეთ თქო ამ კონკრეტულ ეპიზოდში სისხლის სამართლის დანაშაულის ნიშნები. Ვფიქრობ, მართლა ვერ გავიგე. ხელი შეშლაზე ვსაუბრობდა. თქვენ როგორც სახალხო დამცველი და სხვისი უფლებების დამცველი, ხო, დაინახეთ. მანდატი არ არის თქო, ხო, ერთმა ადამიანმა, მეორე ადამიანმა რამეში ხელი შეუშალოს, ეს არ არის სახალხო დამცველის მანდატი და ამიტომ ვერ შეგავაკეთებ იმაზე შეფასებას, რაც არ არის ჩემი მანდატი. Telekompania იმედზე ნინო ლომჯარიას მიერ გაკეთებული კომენტარი შეაფასეს მართულ გუნდში. Ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ სახალხო დამცველმა მიუკერძოებელი შეფასების გაკეთების შანსი ხელიდან გაუშვა. Მე შემიძლია გავიხსენო შემთხვევები, როდესაც სახალხო დამცველს მსგავს ვითარებაში გაუკეთებია განცხადებები, ჩარეულა აქტიურადაც და შესაბამისად შეფასება საზოგადოებისთვის მისი მანდატის მიუხედავად გაუკეთებია და ვფიქრობ, რომ ამ შემთხვევაშიც ეს მიკერძოებულობის, ასე ვთქვათ, თვირთისგან რაღაცნაირად თავს გაინთავისუფლებდა, თუ კი ის რეალურად მიუკერძოებელ შეფასებას გააკეთებდა, თუმცა ეს შანსიც რეალურად მან ხელიდან გაუშვა. აი, მე მახსოვს ოზარ სუბარი, მახსოვს სხვა სახალხო დამცველებიც. მათაც მეტნაკლებად კვალი დაამჩნიეს ამ ინსტიტუტის განვითარებას. აი, ქალბატონი ლომჯარია რო წავა თანამდებობიდან, რითი უნდა დაამახსოვრდეს საზოგადოებას მისი მგზნებარე და ძლევამოსილი და ჩქეფარე კარიერა? იმითი, რომ თავგადაკლული ფანი იყო მიხელ სააკაშვილის ნაციონალური მოძრაობის. ეკონომიკის მინისტრი პრემიერის დავალებით საწვავის დისტრიბუტორ მცირე ქსელების წარმომადგენლებს შეხვდა. მხარებმა ბაზარზე არსებული სიტუაცია იაფი წყაროებიდან საწვავით მომარაგების, ასევე მარჟების მინიმუმამდე დაყვანის შესაძლებლობები განიხილეს. ლევან დავითაშვილის ინფორმაციით, კომუნიკაცია მიმდინარე კვირაში საწვავის უფრო მსხვილი ქსელების წარმომადგენლებთან გაგრძელდება. Პრემიერის დავალებით ჩვენ ქონდა შეხვედრა საწავის დისტრიბუტორ მცირე ქსელების წარმომადგენლებთან, რომლის დროსაც განვიხილეთ არსებული სიტუაცია ბაზარზე, მათ შორის პროგნოზები. საუბარი შეეხო იმას, რომ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ფასის დაწევა და მოსახლეობისთვის გაძვირებული საწავის მაქსიმალურად ხელსაყრელ იაფ და ასევე ხელმისაწვდომ პირობებში მიწოდება. სამწუხაროდ ფასები მსოფლიოში არის ძალიან მაღალი საწყობზე, შექმნილი გეოპოლიტიკური ვითარებიდან გამომდინარე, მისაომარი ვითარებიდან გამომდინარე, რომელიც რეგიონშია, მაგრამ საუბარი შეეხო იმაზე, რომ მაქსიმალური კოორდინაციით მოხდეს მაქსიმალურად იაფი წყაროებიდან საწვავით მომარაგება. ჩვენი ანგარიშის მიხედვით ჩვენ გვაქვს რამდენიმე მნიშვნელოვანი საკითხი, რომლის მიხედვითაც ვთვლით, რომ დღეს განსაკუთრებით რიგ მსხვილ კომპანიებს შეუძლიათ მომხმარებლისთვის ბევრად უფრო მისაღები ფასით შესთავაზონ ფასი მომხმარებელს და ამ ფასის რესურსი რეალურად არსებობს.
და ამასთან დაკავშირებით ვქონდა მსჯელობა თუ რა არის ის ძირითადი მიზეზი, რის მიხედვითაც ერთი და იგივე ტიპის საწვავი, მაგალითად მსხვილ და მცირე ქსელებში მნიშვნელოვანი ფასთა შორის სხვაობით არის წარმოდგენილი. Საქართველო დღეს ოჯახის სიწმინდისა და სიმტკიცის დაცვის დღე აღინიშნება თურქეთიდან თბილისში შემობრძანებული აწყურის ყოვლადწმიდა ღვთისმშობლის ხატის სვეტიცხოვლის ტაძარშია. ღვთისმსახურების შემდეგ ხატს ქაშვეთის ტაძარში გადააბრძანებენ, სადაც პარაკლისი აღევლინება. დაგეგმილია მსვლელობაც. Პირეული სრულდება 17 მაის, რომელიც მისმა უწინესობამ დაადგინა როგორც ოჯახის სიწმინდისა და სიმტკიცის დაცვის დღე, სვეტიცხოვლიდან აწყურის ხაზს გადავაბრძანებთ ქაშვეთის ტაძარში. იქ იქნება ყოვლადწმინდა ღვთისმშობლისადმი მიზნული პარაკლისის ავედრებელი და იქიდან ხალხთან ერთად ცვლილობით ამ ხაზს გადავაბრძანებთ სიონის საპატრიარქო ტაძარში, სადაც ასევე დღევანდელ დღეს გამობრძანებულია დავით გარეჯელის ჩამოტანილი იერუსალიმიდან მადლისქვა და წმინდა გიორგის უდიდესი სიწმინდე, რომელსაც შეუძლიათ მომლოცველები მიემთხვიოთ. დღეს ჰომოფობიასთან და ტრანსფობიასთან ბრძოლის საერთაშორისო დღეა. ამ წუთებში თბილისი პრაიდი პანელურ დისკუსიას „მეხსიერება და პერსპექტივა“ მართავს, მიმდინარეობს არსებულ გამოწვევებზე საუბარი. გამოწვევები უდიდესია, გარდა შეკრებისა და მანიფესტაციის უფლებით სარგებლობასთან დაკავშირებული გამოწვევებისა, თემი დგას მართლაც უდიდესი პრობლემების წინაშე. ყოველდღურად მთელი წლის განმავლობაში ლესბოსელ, გეი, ბისექსუალ, ტრანსგენდერ ადამიანებს უწევთ ბრძოლა მართლაც გადარჩენისთვის, ხშირ შემთხვევაში და ღირსეული ცხოვრებისთვის, და მნიშვნელოვანია, რომ ეს საკითხები პოლიტიკურ დღის წესრიგში დავაყენოთ. მინდა მივულოცე ყველას ეს დღე, განსაკუთრებით მათ, ვინც ლგბტ თემს მიეკუთვნება. ეს მათთვის მნიშვნელოვანი დღეა, რომელიც მათი უფლებების დაცვას გულისხმობს. ფიქრობ, საქართველოში ლგბტ თემის უფლებები გარკვეულ კითხვებს ბადებს. დემოკრატიისა და დასავლეთისკენ მიმავალ გზაზე მათი უფლებების დაცვა მნიშვნელოვანია. ბევრი ქვეყანა, საფრანგეთი, ჩვენი საელჩო ისურვებდა, რომ ლგბტ უფლებები დაცული იყოს. საქართველო ITB ბერლინი 2023 საერთაშორისო ტურისტულ გამოფენაზე მასპინძელი ქვეყნის სტატუსით წარსდგება ტურიზმის სფეროში ერთ-ერთ ყველაზე მასშტაბურ საერთაშორისო გამოფენასთან თანამშრომლობას ხელი დღეს მოეწერა. სტატუსის მინიჭებით საქართველო საერთაშორისო მედია კამპანიებში იქნება ჩართული, რაც ონლაინ, სატელევიზიო, რადიო და ბეჭდურ მედიას მოიცავს. საქართველოში ვიზიტის ფარგლებში გერმანული ბიზნესისა და მედიის წარმომადგენლები ტურიზმის სექტორის წევრებს შეხვდებიან. Მოხდა შეთანხმება, რომ საქართველოს მოძლებო მიიღო ზუსტად პანდემიის შემდეგ პირველ ეს გახსნილ ღია ტრადიციულ ღონისძიებაში. ფიქრობ, რომ ეს განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ უფრო მეტი დაინტერესებაა ტურისტული სექტორის მხრიდან, მეტი მონაწილე იქნება, მეტი კონკრეტული ბიზნესი იქნება წარმოდგენილი და შესაბამისად ჩვენი მოლოდინია, რომ საქართველოს მონაწილეობა უფრო მეტად შედეგიანი იქნება საქართველოს ტურიზმის სექტორის კიდევ უფრო წასახალისებლად და პოპულარიზაციისთვის. დაახლოებით ჩვენ ვლაპარაკობთ ამ ღონისძიებაში მონაწილეობის მიღებაზე 200,000 მონაწილეზე მინიმუმ, საიდანაც ნახევარი არის ბიზნეს. ვლაპარაკობთ მილიონობით მედია დაფარვაზე და ეს არის უდიდესი პლატფორმა საქართველოსთვის. წარდგეს ძალიან ღირსეულად და რაც მთავარია, კონკრეტული მიმართულებები და კონკურენტუნარიან ტურისტული პროდუქტებით მსოფლიო ბაზარზე და არა მხოლოდ გერმანიის ბაზარზე. იმდენად რამდენიც ITB არის ერთ-ერთი წამყვანი საერთაშორისო ტურისტული გამოფენა. ჩვენთვის ძალიან სასიხარულოა და ძალიან საამაყოა, რომ ჩვენმა ქვეყანამ შეძლო გამხდარიყო გამარჯვებული. ეს რა თქმა უნდა ჩვენ ქვეყანას აძლევს უპრეცედენტოდ მნიშვნელოვან შესაძლებლობას, რომ პირველ რიგში გაზარდოს ქვეყნის ტურისტული ცნობადობა, მეორეს მხრივ გაზარდოს საერთაშორისო არეალზე. რა თქმა უნდა, ეს ხელშეუწყობს პირველ რიგში ჩვენი კერძო სექტორის გაძლიერებას გერმანულ ტურისტულ ბაზარზე, ისევე როგორც საერთაშორისო ტურისტულ ბაზარზე. საქართველო არის საინტერესო ქვეყანა, მაგრამ ის ბოლომდე აღმოჩენილი არა და ის ერთგვარ საიდუმლოს წარმოადგენს. ჩვენ ამ ქვეყანაში ვხედავთ დიდ პოტენციალს ტურიზმის მიმართულებით. ეს არის ქვეყანა აღმოსავლეთ ევროპაში, სადაც ბევრი რამის აღმოჩენაა შესაძლებელი. ასეთი იყო ახალი ამბები. ამ დროისთვის სიახლეებს გაეცანით იმედი ნიუშიზეც. დროებით.